საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი არჩილ თალაკვაძე, რუსთავი ორის გენერალური დირექტორის ნიკა გვარამიასა და თბილისის საქალაქო სასამართლოს ყოფილი თავმჯდომარის მამუკა ახვლედიანის საუბრის ჩანაწერთან დაკავშირებით გამოძიების დაწყებას ითხოვს. როგორც თალაკვაძემ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, სწრაფი და ეფექტური გამოძიება აუცილებელია იმის გათვალისწინებით, რომ ექსპერტიზამ გვარამია ახვლედიანის ჩანაწერის ავთენტურობა დაადასტურა. დასკვნის თანახმად, სადაც დასტურდება, რომ ჩანაწერი ავთენტური და დაუმონტაჟებელია. იკვეთება საფუძვლიანი ვარაუდი, რომ იგი უხეშად ერეოდა სასამართლოს საქმიანობაში. ახლა, როცა შეკითხვებს გაეცა დამაჯერებელი პასუხი, ნათელი ხდება ამ პოლიტიკური ისტერიის რეალური მიზეზებიც, რასაც უკანასკნელი დღეების განმავლობაში ვაკვირდებით ნაციონალური მოძრაობის მხრიდან.